Da, jinjila usta. Cina ru ultra nartebi qai. Plastmasis imit ultra ra khonigo. Am gugias kide tskhize imalis kushga, kon tskhisa chamokidebul. Ejo im daqlinebs is. Ara bije. Mogre dagvitsrivia isa. Ejem zaqligats kide drokhebi tsamovida khidzea. Velodeba dara, velodeba dara. Rotsen tsakhra, oi, tskhedebita. Цимбири, цимбирия, ეს აგე, ე რაც მე აქ ძროხავ, ვიძოვებია. სანამ შემოვიკიდებოდი წედაოდი რა. სულიერ ბათა მოსაიც, ე. პასაჟირები, ე. Thank you.
გადაღებებით. Thank you.
გამარჯობა. Opa! Go!
Ara mos aguna chance, ja. Manam supra kai qaidazia. Amisi da sagana mi tamanda ru, amisi da sagana mi tamanda ru. Anseriozu nije muit. Kai dijo, no mabner dekra. Prizes gadamili, tret skatus ktova di sai chvin. Ta poprizlevat. Chalanis gadavale mi ishe marsemos. Masatvelebs. თევდორი მოითორნივე ახლავი ჩქარა მოით აგი შენაკოლ ანდროს თევდორი დორამაც ესეთ ისული გავიჩინეს იწული ის გავიჩინეს საბა არის ჯამსა და შენ მინდა რომ გადგიძლოთ უნდა დეი იმიტომ რომ შენად მოყოლა დეიდას გეუბნებათ ყველა შენაკოს მანდილოსანს ვატიგძელებ რომ ესეთ кайშულებ გამოჩინეთ რომელმაც აი ესეთ აცილის გამიშეს აი ხარ კარიათ დავლის შენაკოს ყველა მანდილოსან კარიათ ეხავით ის აუგია შენაკო რო ენა ძალჯი გარში ამერიკას ხო ურჩია აა ძელ სიტყვას მოკლედ ვიყავ ვიტყვი და გამეხმარე თორმე გავალე ფელასტი დაიტკი სალამი სალამი გასაითავა კარგად იყავით ჯამთა გამრავლით გაიხარეთ თქვენ ფარშულში I'm going to go to the house. I'm going to go to the house.
მადლობა, მადლობა. აბა იქა და აბა არავდეთ, არავდეთ. გაგატანოთ, გაგატანოთ. ყველა ზოგი. ეთან ქიარ სადგიდოს კიდევ ვიტყვი და მე მე სოდა ხელჩავი გომმაზე ის მე პროგრამის რაიმა სოსანა ეთოს აი ჩავ ჩავალი მოახსენო შეკოლების დაგვარს გავაკეთე Oh.
ეკნათო სუხარისად გარმული თუ ეს არა მარა ხალხ ვატაო და ეკერი კულეები ეს ბოთლის ზახარა 18 ესენ შენს მაგას ამა შენს მაგას ო თავის მაგაცებს იძახე ზათ გამოდიარ ძიო ვედრა კუტრი შევჭამედი ო შულეჯა შუმიდე თეთ ხენ ძიო ნუნო არა ად ვურა ეს Yeah.
ეყა ჯიგარია ჯიგის მიგ გადაწოდე გოგოებს ობა ობა გლის Ай, Коля! Ай, Коля!